საგანმანათლებლო ცვლილება, რომელიც საქართველოში ინვესტიციებისა და კაპიტალის შემოდინებას შეუწყობს ხელს. საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილებების მიხედვით კომპანია, რომელიც ოფშორიდან ფულს საქართველოში შემოიტანს და დააბანდებს, გარკვეული შეღავათით ისარგებლებს. დარგის სპეციალისტების შეფასებით, ეს საქართველოს ეკონომიკისთვის დადებითი მოვლენაა. ლევან მორჩიაშვილის რეპორტაჟი. ოფშორებიდან აქტივების საქართველოში გადმოტანის პროცესის გამარტივება ეკონომიკური გუნდის შეფასებით ქვეყანაში საინვესტიციო გარემოს გააუმჯობესებს. საგადასახადო შეღავათები შეეხება მხოლოდ ოფშორული კომპანიიდან ყველა აქტივის საქართველოს საწარმოსთვის გადაცემისას წარმოშობილ ვალდებულებებს. მისი სარგებლობის აუცილებელი პირობაა, რომ უცხოურ საწარმოსა და საქართველოს საწარმოში წილებისა და აქციების 80 % ფლობდეს ერთი და იგივე ფიზიკური პირი. ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალია ინვესტორებისთვის, რომ საქართველოში ჩვენ მოვიზიდოთ დამატებით კაპიტალი. ეს სრულად თანხმედრაშია ჩვენს ხედვასთან და პოლიტიკასთან, რომ ქვეყანაში შემოვიდეს მეტი კაპიტალი და ამან ხელი შეუწყოს ეკონომიკურ ზრდას. ამავე დროს სპეკულაციები, რომელიც ამ ცვლილების გარშემო ვრცელდება, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად უსაფუძლოა. არანაირად არ შეიძლება ეს რეპუტაციული ზიანის მომტანი იყოს ქვეყნისთვის. საგადასახადო კოდექსში შესატან ცვლილებებს პარლამენტმა სამივე მოსმენით გასულ კვირას მხარი დაუჭირა. ახალი კანონი ამარტივებს გადასახადის ადმინისტრირებას და უზრუნველყოფს საქმიანობის გამჭვირვალობას. ეს იქნება გამჭვირვალობა. ანუ ოფშორიდან საქართველოში იქნება ეს დარეგისტრირებული, ქართულ ბანკებში იქნება ფული, ქართულ დეკლარაციაში იქნება საქართველოში და ყველაფერი იქნება საქართველოს მასშტაბით. თანხები შემოა საქართველოში, რომელიც საქართველოს განვითარებას მოხმარდება. ანუ კიდევ აშენდება, გაფართოვდება, რაც არის გაკეთებული, ახალი ქარხნები აშენდება, ხალხი დასაქმდება. ცვლილებების მიხედვით წესდება დროებითი საგადასახადო შეღავათი მათთვის, ვისაც სურვილი ექნება საქართველოში ოფშორიდან აქტივები გადმოიტანოს და ქვეყანაში საინვესტიციო საქმიანობა გააფართოვოს. ამის სტიმულს კი, როგორც ეკონომისტები და ბიზნესმენები აცხადებენ, მიმზიდველი საგადასახადო პირობები იძლევა. ჩვენ ამას ვუყურებთ ძალიან პრაგმატულად, ვუყურებთ ძალიან რაციონალურად და ვუყურებთ იმ შესაძლებლობებს, რომელიც კომპანიებს შეუძლია გამოიყენონ. თუ კი თავის დროზე იყო უსაფრთხოების პრობლემები, თუ კი თავის დროზე იყო შედარებით გამარტივებული, ასე ვთქვათ, და მოქნილი საგაცხადო, ასე ვთქვათ, ვითარება იმ იურისდიქციებში, დღეს იგივე შეიძლება იყოს საქართველოში. ამიტომ თუ კი ჩვენ ამ ბარიერებს მოხსნით, კომპანიები დაიწყებენ გადმოსვლას, კაპიტალის გადმოტანას და როგორც დღეს აღნიშნეს, ეს იქნება მათი საინვესტიციო აქტივობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ეკონომიკური კუთხით ეს არის უკიდურესად გამართლებული ინიციატივა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის დამატებითი შესაძლებლობა ქვეყნისათვის იმისთვის, რათა მოიზიდოს დამატებითი შესაძლებლობები, როგორც ფინანსური კუთხით, ისე ინტელექტუალური კუთხით, იმისთვის, რომ ქვეყანას მიეცეს შესაძლებლობა ეკონომიკური ზრდის შემდგომი სტიმულირებისათვის. ახალი კანონი საშუალებას იძლევა ჩვენს ქვეყანაში უფრო მეტი კაპიტალი და ინვესტიცია შემოვიდეს, რაც საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებების ამოცანა და მთავარი მოტივაცია იყო.